მე ახლა დიდი პატივით ცემით გაგაცნოთ იმედის ადამიანებს, რომლებიც ეროვნულ საქმეს ემსახურებიან. სამი სამებიდან იღუმელი ლუკიანე, მონაზვნები ექვთიმე და გიორგი წალკის რაიონში მსახურობენ და ეძებენ უძველეს საგალობლებს, ხელნაწერებს თარგმნიან და გამოსცემენ ნაშრომებს. ცდილობენ ყველა დეტალი დააზუსტონ შესაბამისი დარგის ექსპერტებთან, ღვთისმეტყველებთან, ფილოლოგებთან და საეკლესიო გალობის სპეციალისტებთან. ჩვენი რეპორტაჟის გმირების კომპეტენციაზე ბევრს არ ვისაუბრებ, მხოლოდ ერთს გადიმხედავთ. მაგალითად, მონაზონი ექვთიმე ათენაზე წერს და საუბრობს. ისტორიული საქმის გამგზავრებლები ექსკლუზიურად ვარლამ წიგლაურის რეპორტაჟში. შემოდგომის ეს პერიოდი აქაურობას უფრო მეტად მისტიურს ხდის. რამდენიმე კვირა და ყველაფერი თოვლით დაიფარება. შემოდგომის მზეს ზამთრის სუსხი შეცვლის და სოფელი სამებად სულ სხვა ფერი გახდება. ეს წალკის მუნიციპალიტეტის სოფელ სამებაში ერთადერთი ტაძარია, წმინდა კონსტანტინე დიდის და ელენე დედოფლის სახელობის. ტაძრის მშენებლობა 1975 წელს ადგილობრივმა ბერძენმა დანიელ ჩიკნიზოვმა დაიწყო. ისტორიული ადგილია 50-იან წლებში, როდესაც დაიწყეს კომუნისტების დროს რამ ჰესის შენებლობა, წალკის წყალსაცავი გაკეთდა და იქ დაიტყურა რამოდენიმე სოფელი, მათ შორის სოფელში არსებული ტაძრებიც. და მოსახლეობა, რომელიც ზემოთ ამოასახლეს, გადაწყვიტეს, რომ ტაძარი უკვე აი აქა ეშენებინათ. მათ შორის ერთ-ერთი გამორჩეული იყო, ვინც ინიციატივა ხელში აიღო, დანიელი ჩიკნიზოვი, წარმოშობით ბერძენი, ერის კაცი, რომელმა ჯერ მცირე ტაძრის მშენებლობა დაიწყო და რამოდენიმე ჯერ დაანგრიეს კომუნისტებმა. შემდეგ როცა ნებართვა მიიღო, უკვე აი ამ ტაძრის მშენებლობა დაიწყო 75 წელს და 2004-ში გაიხსნა. თუმცა სამწუხაროდ 2003 წელს მოხუცი პაპა დანიელი გარდაიცვალა და ის ვერ მოესწრო ამ ტაძრის გახსნას. შემდეგ ტაძარში ისმის წირვალოცვისა და გალობის ხმა. სულ სამნი არიან: იღუმენი ლუკიანე და მონაზვნები ექვთიმე და გიორგი. ტაძართან სოფელ სამების ჯვრის მამათა მონასტერია. ბევრმა არ იცის, რომ ამ მონასტერში ბერები სამეცნიერო საქმიანობით არიან დაკავებული. რომელი გვერდია ეს? მონასტრის საძმოს ისტორია თბილისის სასულიერო აკადემიიდან იწყება. იღუმენმა ლუკიანემ და მონაზონმა გიორგიმ აკადემიაში სწავლის დროს სადიპლომო ნაშრომის თემად ძველ ქართულ ხელნაწერებზე მუშაობა აირჩიეს, ხოლო მონაზონმა ექვთიმემ ძველი ბერძნული ენიდან თანამედროვე ქართულ ენაზე თარგმნა. დავიცანი კურსე, მიხეილ კრუპიცკი და დავით ასკურავა, რომლებიც შემდეგ ჩემი მონასტრის წევრები გახდნენ და აქ აღიკვეცნენ ისინი ჩემს მიერ 2013 წლის 25 აგვისტოს. მანამდე მამა ლუკიანე წლების განმავლობაში სოფელ სამებაში მონასტერში მარტო ცხოვრობდა. აკადემიური ხარისხის დაცვის შემდეგ კი მათ მონასტერში განაგრძეს ძველ ქართულ ხელნაწერებზე მუშაობა და თარგმნელობითი საქმიანობა. ჩვენ გავიგეთ, რომ ხელნაწერთა ინსტიტუტში ინახება გიორგი ათონელის ავტოგრაფი, პარაკლიტონი კერძოდ. როცა მივედი და ვითხოვით ამ ფოტოპირების ნახვა, კიდეც გაჟღერდა ეს ტექსტი, რომ ხომ არ დაიწყებდით ამ ტექსტებზე მუშაობას. და მართლაც მოკიდეთ ამ ტექსტს მუშაობა, ხელი სამუშაოდ. ძალიან მნიშვნელოვანი იყო, რომ მე-11 საუკუნის ტექსტი, რომელიც უკვე აღარ გამოიყენება დღეს პრაქტიკაში, დაგვებრუნებინა. ძველი ქართული ხელნაწერებიდან აირჩიეს ლიტურგიკულ ჰიმნოგრაფიული კრებულები, კერძოდ კი გიორგი მთაწმინდელის რედაქციის პარაკლიტონი. პარაკლიტონზე მუშაობის პროცესში მოიძიეს სხვადასხვა ქვეყნების წიგნთა საცავებში დაცული ქართული ხელნაწერები. ჩემი სურვილი, გავაცანი მამა ექვთიმეს და უთხარი, რომ ენების მხრივ გაქვს უნარი, შესწავლის რამოდენიმე ენა, თანამედროვე ენა უკვე იცი, თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია სამეცნიერო განვითარებისთვის ძველი სამეცნიერო ენების შესწავლა, როგორც არის ძველი ბერძნული, ლათინური, თუნდაც ძველი სომხური. და აი ამ ენებიდან რო დავიწყოთ იმ ტექსტების თარგმნა, რაც ჯერ არ არის თარგმნი ქართულად. ბერძნული ოპედაღოღო სიმონ, ჩვენი აღმზრდელი. მამა ექვთიმე თარგმნელობით საქმიანობას ეწევა. ის საუბრობს და წერს ათენაზე.
დავიწყე ჯერ სტუდენტობის ასაკში. ვისწავლე ინგლისური, ესპანური ენა, უკრაინული, სომხური, დავიწყე ფრანგული სწავლა, გერმანული სწავლა. როცა მონასტერში მოვედი, უკვე წინამძღვრისგან პირდაპირ დამევალა, რომ ძველი ბერძნული მაღალ დონეზე მესწავლა. ამის შემდეგ ცოტა ხანში ლათინურიც დამევალა. იმის მერე ვსწავლობ დღემდე. სწავლის პროცესში ვარ. თელ დღეს ფაქტობრივად მონასტრის ამ ბიბლიოთეკაში ატარებენ, დეტალურად იკვლევენ ხელნაწერებს. თარგმნელობითი საქმიანობა დაუკავშირეს ძველი ქრისტიანული ძეგლების თარგმნას ძველი ბერძნულიდან და ლათინურიდან თანამედროვე ქართულ ენაზე. სპეციფიკური ლიტერატურა, მამათა ნაშრომებია და რადგანაც წმინდანების ნაშრომებს თარგმნი, მიწევს გავითვალისწინო სიტყვა სიტყვით მათი, რომ რამე არ შევცვალო. ხორცადოთ ხელნაწერთა როგორ არის? ბერები განსაკუთრებულ ყურადღებას უთმობენ ქართული საეკლესიო გალობის შესწავლას, როგორც პრაქტიკული, ისე სამეცნიერო კუთხით. ხელნაწერებზე მუშაობისას მათ უწევთ სხვადასხვა საუკუნის ხელნაწერის ერთმანეთთან შედარება, ლიტურგიკულ ჰიმნოგრაფიული ტერმინების კვლევაძიება და წეს განგებითი მითითებების დაზუსტება. ტექნოლოგიური სამუშაოს დასრულების შემდეგ იწყებენ სანოტო ხელნაწერების დამუშავებას და მათ გადმოტანას თანამედროვე მუსიკალურ პროგრამაში. არის მომენტები, რომ საგალობელთა ხელნაწერებში არის სხვადასხვა ვარიანტები. ამაში ვულისხმობ იმას, რომ შეიძლება ერთი და იგივე საგალობელი სხვადასხვა ხელნაწერში იყოს დაფიქსირებული. ამ შემთხვევაში აქ არის ვალდებულება, რომ ეს სხვადასხვა ხელნაწერში არსებული ერთი და იგივე საგალობელი შეუდაროთ ერთმანეთს, რომ რაიმე მნიშვნელოვანი არ გამოგვჩეს. ხშირად მიმართავენ პედაგოგებს, რომლებიც დამუშავებულ ტექსტებსა და საგალობლებს არედაქტირებენ. განსაკუთრებული პასუხისმგებლობით ეკიდებიან თავიანთ სამეცნიერო საქმიანობასთან დაკავშირებულ ნებისმიერ საკითხს და ცდილობენ ყველაფერი შეათანხმონ ღვთისმეტყველების, ფილოლოგიის ან საეკლესიო მუსიკათმცოდნეობის სპეციალისტებთან. გიორგი ათონელი თავის ანდერძებში ითხოს სხვა გადამწერებისგან, რომ ძალიან გთხოვთ, რაც მე ვთარგმნე, დაიცავით წმინდად და არაფერი არ ჩაამატოთ მასში. თუ თქვენ გსურს, მაინც რაღაცა გააკეთოთ მასში, თქვენ თვითონ გააკეთეთ თავიდან. მას იმხელა რუდუნება ჰქონდა ამ საქმისადმი, რომ ძალიან შიშობდა, რომ რაიმე არ შეყვნილიყო და არ შესრულიყო. უკვე გამოსცეს 6 პუბლიკაცია: ჰიმნოგრაფიული კრებულის 3 ტომი აუდიო ალბომებითა და სულიერი ვენახის 3 ტომი. ჰიმნოგრაფიულ კრებულის სერიაში შედის წმინდა გიორგი მთაწმინდელის რედაქციის პარაკლიტონის საგალობლები, ხოლო სულიერი ვენახის პუბლიკაციებში ადრეული ქრისტიანობის ლიტერატურის სხვადასხვა ძეგლი. მონღოლების შემოსევის მერე ბევრი ვეღარაფერი თარგმნეთ ძველი ენებიდან. მე-20 საუკუნეში იწყება თარგმნობითი ეპოქა. ეს არის უნიშნულოვანი საქმე, რადგან ამ წერილობითი ფორმის გარეშე ზეპირმეტყველებით ხშირია, რომ წყდება და გადაცემა არ ხდება და თუ არ ჩაიწერება ეს ტექსტები, მომავალთა ალბას ფიზიკურად აღარ ეცოდინება. ები მალე გამოსცემენ ჰიმნოგრაფიული კრებულის მე-4, მე-5, მე-6 და სულიერი ვენახის მე-4 და მე-5 ტომებს. ეროვნული საქმის გამგრძელებლებს წინ დიდი სამეცნიერო სამუშაოები აქვთ, რომელიც ჩვენს ისტორიას სამუდამოდ დარჩება.